Hovanes Avetara, as a quiet ziggins romelits, ots the Samizelia, sofels or chista pungene, bisojachina, heba. Post always puts Labiani movers clearly mini church or chichas mulit, signis of his reliquia, at Kilopribimis Museum, at which got the same as Artan de Bian. First, when the Surulimits I go to special museum, she and special bureau of Shane had signimogran train. Aramarto Trina, Trusham Tetrin, tell him some sacro, but now like Gaxnar Shays Libats is his own moving. Portavina Portlevis Gadashla and Arcebus Agatse, you know, Apuchev sings. Hovanes Avetara მეათესაუკუნეში 914 წელს საეკლესიო პირს ვინმე ჰოვანეს დაუწერია. აქედან მოდის მისი სახელწოდებაც. ძველი სომხური დამწერლობის გამო წიგნის შინაარსი სოფელში არავინ იცის. თუმცა მასში გამოყენებული ილუსტრაციების და დაყდის საფუძველზე ფიქრობენ რომ ჰოვანეს ავეტარა ქრისტეს ცხოვრებას მოგვითხრობს. სოფელში ამბობენ რომ ამ წიგნის სანახავად წყრუც არაერთი ტურისტი სტუმრობს. Სომხეთიდან, გერმანიიდან, ამერიკიდან, ინგლისიდან თუ მსოფლიოს სხვა ქვეყნებიდან ბევრი ტურისტი მოდის. ლოცულობენ, სანთელსანთებენ და წიგნის საკუთარი სურვილების ასრულებას თხოვენ. მათ სჯერათ რომ სასწაული მოხდება. წიგნის სასწაულმოქმედების ჩვენს სჯერა. Სოფელში ყვებია რომ ჰოვანეს ავეტარა 1828 წელს ერზრუმიდან საქართველოში ჩუმად ჩამოუტანიათ. ამ პერიოდიდან 90-იანი წლების დასასრულამდე წიგნი ოჯახიდან ოჯახში გადადიოდა, რომ მისი ადგილსამყოფელისათვის არავის მიეკვლია. Როგორც ნიშნელოვანი რა ვიცი, როგორ სოფლის სიმბოლოთი თვლება დღესდღეობით ეს წიგნი და დღეიდან დღემდე ინახება სოფელში. Та соплис ყველა მოსახლე, ყველა მაცხოვრებელი დიდი პატივისცემით და დიდი ყურადღებით მოაქცევს ამ წიგნის შესახებ. Соплис მოსახლეობის წინ ძალიან მნიშვნელოვანი ეს წიგნი. Იმიტომაც ხალხი ჩვენი წინამრებით უარი ამბობს ყველას, ვინც მოსულიღნე რომ წაიღვანეთ ეს წიგნი აქედან, ეხლა ჩვენ მოსახლეობა წინამდები არიან რომ ვინმე მოვიდეს და წაიღვანოს ეს სადმე. ახალციხის სომხური სამოციქულიო ეკლესიების წინამძღვარი იაკობ სააკიანი ამბობს, რომ ჰოვანეს ავეტარა სომხური ეკლესიისათვის რწმენის სიმბოლოა. როდესაც ერზრუმში თურქული მხარე სომხურ კულტურას ანადგურებდა და მოსახლეობას დევნიდა, წიგნი საქართველოში სწორედ მაშინ ჩამოიტანეს. მისი დამწერლობა უნიკალურია. ჰოვანეს ავენტარა, ჩვენთვის რწმენის, სიძლიერის შენარჩუნების სიმბოლოა და სამშობლოში დაბრუნების იმედს გვაძლევს. მე-19 საუკუნის 30-იან წლებში წიგნის ჩამოტანას უკავშირდება წყრუთში ეთნიკურად სომხების დასახლებაც. ამჟამად სოფელში 300-ზე მეტი ოჯახია. წყრუთი ახალციხის ქვაბულში ზღვის დონიდან 1130 მეტრზე მდებარეობს და ქალაქიდან 6 კილომეტრითაა დაშორებული.